ჩემი ძმა ამოღებული იქნა პოლიპატიმრების სიიდან და ამის მერე ჩვენ ერთადერთი იმედი იყო მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნა, სადაც ჩვენ მოვიპოვებდით უფლებას საქმის ხელახლა გადახედვაზე და სიმართლის დამტკიცება ამ კომისიის მეშვეობით. Და ბოლო განცხადება იუსტიციის მინისტრის განცხადების მერე ეს იმედიც ამოგვეწურა და ამიტომ ჩემი და ყველასი ოჯახის ასელობით ადამიანისის უდანაშაულო და ყველა ვითხოვთ ჩვენ მარტო გინდა საზრუნების აღდგენა და არანაირი ეკონომიკური მხარე ჩვენთვის არ არსებობს და ჩვენი მოთხოვნაა რომ განახლდეს ამ ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნაზე მუშაობა. სხვანაირად ჩვენ ვერც მივავწევ და ვერ დავადგენთ სიმართლეს და რამდენი ხანი უნდა იჯდეს ასობით ადამიანი, უდანაშაულო ადამიანი ციხეში და ამ ადამიანების პატიმრების უკან რამდენი ოჯახი დგას და ვიტანჯებით უკვე სამი წელია. ამიტომ ვითხოვთ ჩვენ მოთხოვნა, ჩვენი ოჯახის პატიმრის და ყველას მოთხოვნა, რომ განახლდეს მართლმსაჯულების ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნაზე მუშაობა.